დიდ პასუხისმგებლობას ვგრძნობ, იცი რა თვალსაზრისით ეკა, აი მე სულ ვცდილობდი, რომ არასოდეს ჩემი რაღაც ჩემ პოზიციებზე საჯაროდ არ მესაუბრა, იმიტომ რომ შენი მაყურებელი არის ყველა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დღეს ეს არ გამოდის. რაღაცას რო ვიტყვი, რაღაც ნაწილი დავანებოთ ტროლებს და ბოტებს დავანებოთ, მაგრამ მათზე ეს მოქმედებს და მე საშინლად განვიცდი. საშინლად ამას განვიცდი. აი, არ უნდა განვიცდიდე, ალბათ არ ვიცი, მაგრამ მე განვიცდი ამას, იმიტომ რომ ისეთი გრძნობა მაქვს, რომ რაღაცაში გავუმტყუნე იმედი. აი მიუხედავად იმისა, რომ მე მაქვს ვერ შემაცვლებინებ, მე მაქვს ჩემი ხედვა, მაქვს პოზიცია და ასე გავაგრძელებ, მაგრამ რაღაცნაირად მაინც მგონია, რომ ეს არ არის ის, რომ გინდა რომ ყველას უყვარდე და ყველა გიждდებოდე, მაგრამ მე იმ თაობის მსახიობი ვარ, როდესაც თეატრი იყო მართლაც, აი ყველას აბსოლუტურად ყველას ისა ნუგეში. და დღეს ესე არ გამოდის და აი და ვამბობ, რომ რა ბედნიერები არიან ის წინა თაობის მსახიობები, რომ ეს არ ეს არ უქონიათ.